PMG. RMG-ის გარშემო მიმდინარე ხმაურიანი განცხადებების და განხილვების პარალელურად შესაძლებლობამდე კომპანიის თანამშრომლები ჩვეულ რეჟიმში მუშაობენ და სიახლეებს გვიანონსებენ. სიახლეებში, როგორც თავად ამბობენ, სამუშაო გარემოსთან ერთად განახლებული ტექნიკაც იგულისხმება. ამ დროისათვის RMG-ის ობიექტებზე, კონკრეტულად ბექთაქ არის საწარმოო მოედნის ტერიტორიაზე დამონტაჟა 44 ერთეული მზის ენერგიაზე მომუშავე სანათი. თითოეულ სანათზე დამონტაჟებულია მზის ელემენტი სიმძლავრით 180 ვატი. ბექთაქ არის საწარმოო მოედნის პერიმეტრი არის განათებული მზის ენერგიაზე მომუშავე სანათების ხარჯზე. თანამედროვე და ენერგოეფექტური ტექნოლოგიების დანერგვა ხდება ასევე RMG Gold-ის და RMG Copper-ის საწარმოებშიც. ენერგოეფექტურობის მიმართულებით დავიწყებ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ირაკლი შატაკიშვილი, RMG-ის ადამიან რესურსების განვითარების დეპარტამენტის უფროსი და ლევან ასაინძე, RMG-ის მთავარი ენერგეტიკოსი არიან ჩვენთან ერთად. დილომშვიდობის, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. ვისაუბრებთ ენერგოეფექტურობის განვითარების კომპანიის სიახლეებს, თუმცა დასაწყისში ბატონო ირაკლი, თქვენ მინდა გითხოთ ადამიან რესურსების შესახებ, ზოგადად სტრატეგიაზე RMG-ში როგორ ვითარდება და სასწავლო ცენტრზე, რომელიც თქვენს ბაზაზე არის მოწყობილი, რა სიახლეები გაქვთ? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ბატონო ბექა ქალბატონო, მადლობას გეტყვით სტუდიაში მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. როგორც მოგეხსენებათ, კომპანია RMG ასაქმებს 3000-მდე ადამიანს, აქედან პირდაპირ დასაქმებული არის 2000 ადამიანი, ანუ საშტატო ერთეულით გათვალისწინებული. და ჩვენ გადავედით განვითარების სრულიად ახალ ეტაპზე. ეს გულისხმობს როგორც ტექნოლოგიური გადაიარაღების პროცესს, ისე ადამიანური რესურსების გაძლიერების მიმართულებას. ტექნოლოგიურ ნაწილზე ჩემი კოლეგა ბატონი ლევანი უფრო დეტალურად მოგახსენებს და მე გეტყვით ადამიანურ რესურსებს რაც შეეხება და რას გულისხმობს ეს. რამდენიმე გამოწვევასთან დაკავშირებით გავეცანი ინფორმაციას თქვენი კომპანიის შესახებ. მათ შორის იყო სტუდენტების აქტიური ჩართვა, გადაიარაღების ნაწილი, მოთ ეტაპობრივად მიუყვეთ. ანუ საკმაოდ მაღალი რისკის შემცველი სამუშაო არის RMG Gold-ის სამუშაოები, რომელსაც საწარმოებს ამ შემთხვევაში. რას სიახლეები დაემატა, რამდენად საჭირო იყო და რას უზრუნველყოფს ეს ყველაფერი? გეტყვით. ეტაპობრივად ყველაფერს გეტყვით და ამ სტუდენტურ პროგრამაზეც მივალთ. რას გულისხმობს სიახლეების დანერგვა? უკვე ერთი წელიწადია, 2017 წლის თებერვლიდან მოქმედებს სასწავლო ცენტრი. ეს არ არის აკრედიტირებული და სერტიფიცირებული სასწავლო ცენტრი, ეს აორგანიზებს ჩვენი თანამშრომლების გადამზადებას. როგორც გითხარით, პირდაპირ დასაქმებული ყოს 2000 თანამშრომელი. აქედან სამწუხაროდ დრო მოიტანა და მოხდა ისე, რომ ბოლო რამოდენიმე ნაწლეულის მანძილზე არ ხდებოდა და არ იყო პროფესიული სწავლება ისე გაძლიერებული. არადა ჩვენთან სწორედ რომ პროფესიული სასწავლებლები და ეს სპეციალობები მოითხოვება. ჩვენთან არიან სპეციალისტებად ჩამოყალიბებული ისეთი კადრები, ისეთი თანამშრომლები, რომლებიც მოვიდნენ ყოველგვარი პროფესიის გარეშე, მაგრამ ამ უზარმაზარი გამოცდილების გამო და პრაქტიკულად საქმესთან შეხებიდან გამომდინარე, ისინი დახელობდნენ, მაგრამ მათი ცოდნა დასაბუთებული არ არის. ცოდნის აღიარებას დღევანდელი საგანმანათლებლო კანონმდებლობა არ იცნობს სამწუხაროდ, მაგრამ როგორც ვიცი, მიმდინარეობს ამაზე მუშაობა და უახლოეს მომავალში იქნება ესეც. ამიტომ ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, მოწინავე საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, უნივერსიტეტებთან, პროფესიულ კოლეჯებთან. რა მიმართულებებით ფიქრობთ, რომ იქნება სასწავლო თქვათ კურსები და რომ საღებავს? დიახ, აი გეტყვით, კონკრეტულ მაგალითებს გეტყვით. ჩვენ საზოგადოებრივ კოლეჯ სპექტრთან თანამშრომლობით შევადგინეთ, იქიდან გამომდინარე, რომ წეღან ვახსენე, რომ ცოდნის აღიარება არ არსებობს. ამიტომ შევადგინეთ მოკლევადიანი პროფესიული გადამზადების პროგრამები. ჩვენ მოწვეული ლექტორები ყავს ადგილზე, ჩვენი სასწავლო ცენტრის ბაზაზე. ტარდება ეს ლექციები, ჩამობძანდება ეს ლექტორი, ჩვენ შევკრიბავთ ყავს შემდგომლებისთვის ხდება, ხო, ამ ჩვენი თანამშრომლებისთვის, დიახ. ეს არის უსასყიდლო მათთვის, აფინანსებს ამას კომპანია საკუთარი სახსრებით. მოწვეული ლექტორები უტარებენ ჩვენს თანამშრომლებს ლექციებს და გაიცემა ამაზე დამატების შესაბამისი სერტიფიკატი. ეს ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ჩვენი დასაქმებულები, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან სხვადასხვა ასაკისა, იყვნენ
გახდნენ ჩვენი, ჩვენთვის შეუცვლელები, გახდნენ უფრო მაგარი პროფესიონალები და მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ბაზარი არის ძალიან, ძალიან გამკაცრებული არის, რა და გამოწვევის წინაშე ვდგავართ, რომ ყოველდღურად კიდევ და კიდევ უფრო და უფრო მკაცრდება და ეს ადამიანები ჩვენ გვინდა რომ ჩვენთან დარჩნენ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ კი მოხდა ისე რომ ჩვენთან არ იქნებიან, ხვალ მათი ცოდნა იქნება დოკუმენტურად დასაბუთებული და იქნება აი სტუდენტების ნაწილზე მინდა გადავიდეთ. ადამიანები, რომელსაც პრაქტიკული ცოდნა ჰქონდათ, იმატებენ, თქვა გარკვეულწილად თეორიულ და ამავე დროს პრაქტიკულ უნარჩვევებსაც ამ გადამზადებისას. სტუდენტების ჩართულობა რამდენად შესაძლებელია, თარდესაც სრულად გამოუსწელ კადრებზე ვსაუბრობთ და აი რა მასშტაბით ხდება მათი გადამზადება ან მომზადება ან რა სამუშაოებს თავაზობთ? იმიტომ რომ როგორც წეღან აღნიშნა, საკმაოდ რთულ სამუშაოსთან გვაქვს საქმე და რისკის შემცველთან ჯანმრთელობისთვის საშიში თქვათ საქმიანობასთან ხშირ შემთხვევაში. ამისათვის ყავს ჩვენ ძალიან ძლიერი შრომის უსაფრთხოების სამსახური და მისი უფროსი ბატონი კახაჭკონია არის თამამად ვიტყვი რომ საქართველოში დღეს არის ერთ-ერთი უძლიერესი სპეციალისტი რაც შეეხება შრომის უსაფრთხოებას და მას აქვს როგორც ადგილობრივ საწარმოებზე ჩვენს მონათესავე საწარმოებთან მუშაობის უდიდესი გამოცდილება, ასევე უცხოეთში აქვს მას განათლება მიღებული, იქ გამოცდილება მიღებული და უზიარებს მას როგორც ჩვენს თანამშრომლებს, ასევე ყველა ნებისმიერი ადამიანი. თქვენ თვითონ ახსენეთ, რომ ეს არის მომეტებული რისკის საწარმო, აქ არის მძიმე მამონდა საშპირობებიანი სამუშაო, თუმცა ყველაფერი დაცული არის. თვითონ ბატონი კახა და მისი გუნდი, ის ძალიან ძლიერი და კომპეტენტური გუნდი უზრუნველყოფს იმას, რომ ნებისმიერი პირი, ვინც შემოვა ჩვენს ტერიტორიაზე, აბსოლუტურად გადაადგილდეს, ინსტრუქტაჟი უტარდება, გადაადგილდეს უსაფრთხოდია. ასევე სტუდენტები, ჩვენ სტუდენტები ყავს, ყავს მოქმედი სტაჟირების პროგრამები გვაქვს, პრაქტიკები, იმის გათვალისწინებით, რომ რა პროფესიებია? ჩვენ ძირითადი მიმართულება, ჩვენი საქმიანობის სფეროდან გამომდინარე არის სამთო და გეოლოგიური სპეციალობები, ხო? დღეს ეს დარგი არის ძალიან წირე რესურსით არსებობს, რა. სტუდენტების ინტერესი არის ძალიან დაბალი. არ არის პოპულარული. სტატისტიკა რომ ნახეთ, ჩვენ თანამშრომლობთ ტექნიკურ უნივერსიტეტთან, საქართველოს სახელმწიფო ტექნიკურ უნივერსიტეტის სამთო გეოლოგიურ ფაკულტეტთან, სტატისტიკა რომ ნახეთ, ბაკალავრიატის სტუდენტები ძალიან ცოტა აგრძელებენ მაგისტრატურაში, იმიტომ რომ მათ სამწუხაროდ არ ქონდა დასაქმების პერსპექტივა, მაგრამ ჩვენ ამ მიმართულებით გაუძლიერდით, გაუძლიერეთ კონკრეტულად რა და გავაკეთეთ RMG სტიპენდია შევქმნით. ამ წუთას ყავს 13 სტიპენდიანტი და 50000 ლარიანი ბიუჯეტი გვაქვს ერთი წლის განმავლობაში. ისინი არ იფიქრებენ არაფერზე გარდა სწავლისა, გარდა ამ მიმართულების, ამ მიმართულებით გაძლიერებისა. ყავს თანამშრომლობთ ივანე ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუსტი და საბუნებისმეტყველო ფაკულტეტთან, ქიმიის მიმართულებასთან. ქიმიკოსები, ქიმიის სტუდენტები, დამამთავრებლები, მე-3-4 კურსელები მოყვავს ჩვენთან, ვატარებთ სტაჟირებას, პრაქტიკას, პრაქტიკულად ეხებიან ყველაფერს რა ლაბორატორიაში. ჩვენთვისაც სასარგებლოა კვალიფიციური კადრების ხო პრინციპში კომპანია კარგია, რა თქმა უნდა, საკუთარი ადამიანური რესურსის განვითარებაზე მუშაობს ამ პერიოდში, მაგრამ ისიც უფრო კარგია ალბათ, რომ უკვე განვითარებული კადრი როცა მოდის ნასწავლი, რომელსაც თქო ისეთი ბევრი არ ჭირდება არაფერი, დანარჩენი პრაქტიკაზე უკვე დამოკიდებული თეორიული ცოდნა მაინც მოგვა. ბატონ ლევან, თქვენ მინდა გითხოთ, თქვენ განათლება უცხოთ სწავლობდით და მუშაობდით, დაბრუნდით შემდეგ საქართველოში, დაბრუნება ატომ გადაწყვიტეთ და RMG-ში ასე ვთქვათ თქვენი მოღვაწეობის გაგრძელება. მოგესალმებით. მართალია სწავლობდი უცხოეთში, მოღვაწეობდი, დიდი პრაქტიკა შევიძინეთ. რო თქვა, გამოცდილება ყველაფერი, მაგრამ რაღაც ეტაპზე ოჯახში ვქმნით და დავბრუნდი საქართველოში ისე. ოჯახური პირობების გამო, ოჯახური სიტუაციიდან გამომდინარე, ორი ბიჭი მყავს და აქედან გამომდინარე აქ გავისაზრე, მოვისაზრები, როგორც საქართველოში ჩემი ბავშვების გაზრდა, ჩემი ბიჭების გაზრდა, შვილების გაზრდა მიმოჩნდა რომ მართლა სიმართლე და დავბრუნდი საქართველოში. აქედან გამომდინარე RMG-ში როგორც მოგეხსენებათ, RMG არის საქართველოს ერთ-ერთი დიდი კომპანია, სადაც შესაძლებლობაც მეტი გეძლება, პრაქტიკაც მეტი გეძლება და გამოამჟღავნო შენი თავი კიდევ უფრო მეტი მეტად შეგიძლია. და ახალი ტექნოლოგიების დანერგვაშიც უფრო წინ შეგიძლია წახვიდე და უფრო მეტი რეალიზება მოახდინო ახალი ტექნოლოგიების, რაც აქ თქვენ წარმოთქვით ძალიან ბექთაქარის თემასთან დაკავშირებით.
Teritorii sătăm o modis perimetris ganateba. Abicța care așali tehnologie bit mușam deba, am fost președinte iar așa că toți știre, mă gândeam. Am nevoie și tu să faci. Ola perși. Uaclu este tânăr mitru de bisco să aduri așa nevoie, romelit, am să pune bă, am să acum zda, mitis cu așa mușam deba, suzon a fost. Acum când am din ele, primul n-a bici răzgândă, abicța și cum zis elemente bit teritorii ganateba. Tăuida nerezda, n-a xarji, magram. Am auzit că ședegi gac la cargi, efectiv da, economiu. Resursele cargi ar fi. Meti este cu atât simți la urmă iot. Ii gat sigură. Eta pobriuat, eta pobriuat, cu unul pobriuat, magazie. Sami zneraris. Economia. Subta energia da. Maximaluri cu atât energie smirge bar, am tenișeit le bam teritorii, dar am tehnologii din gama dinare, dar im cu atât masale din gama dinare, mai zdrăi sări, dar am tăiat pentru picroptrom gazuri de tămâie. Ara, energie gaz de ba. Mohamed bule energie, rogut sarme băși gaz de ba, așa paralel cu un gaz de pus energie așa. Tavamat, te ha, mai imi sarul uite cum teliana teli sarme băga da vide pus energie așa. Și așa cum zile băile, magram. Maximaluri națiile de dițurile mi-au spus. Մոմորշում կեմ զիս ըներգիը սրաց մոյում սախուրեպա ծարմույում պաստարած, ծարմույում իչույս աս եպեկտուրի է դա։ Մեր է կիտ է սակարտուրը շեկնիլի ենյուրգու բազրիս կրիզիսի արիս, դեպիցիտի գուակչոլի Carda emisarul, tu cât am zis, panele bitam montaj de aici, cam am ușurat, am își resurse, tu cât mediar se bops. Ideea, tu cât tehnologii de energie și izlebarom, energo mohmare ba, companii și am zis, deci anul tehnologie bine, am alit spre naclebe energie, smo ich mars, să am ușurat proces, anul am nimer tu le bitom ușurat. Es, ce cam le paragit bechta carda. De ce le paragit? Am avut probleme, bitu cu urmă celia mușaus. Da proces e chartul, RMG Goldi, da RMG Operi. Etapa obligat, ce înseamnă obligat, înseamnă zis energie, mobiluri generatori. Gada s-a tăiat, gada generatori, iar unul bice, ai magaz tehnicul, zic, am credul lui Citroda, s-a naparul bice, s-a nateblat, usa pot hobi smiznit. Da, montaj de școală pe s-a naparul bice, s-a zis, montaj de bulit, da, ok, da, sul ies, normativul e acte video, da, CSB, razat tehnicul, zic, am credul lui Citroda. Meore etapa e cu Isro, tliana, ta ime, tau de gerubit, nu, tau de lic, armul e bice, gana te bari, șețul. Zoeli tipi sănătăți, sula mogebulia, dar ce anotul bulgaris, economiul diodului sănătăți. Răz, ce să vom să ce ns efectivul bazat, mocnede bazat, ce ns economica bazat, mocnede. Ai rătăcul de am de zogas electronic. Ai elementarul de gătuit, tu iu cu da montajul bulia, ha, știi da suatii ani, așa lucra tu. Terele sănătul zahian an metalul halogenul sănătăți, echla sam știi da suatii ani, smagul da montajul bulia, are asot cum suatii ani. Sărat, otxjer șemcire bulia. Ես պրակտիկա դա ես մագալիթի ռոմ գաղթե սխա կոմպանիը պիսատույս կարգի մագալիթի թուշը գիցլիատրոմ այի հատքված ինապիրով էպիս գատելախոտ ակճիրդատ, ռիսի մոգուարեպը ակճիրդատ, անան պատարեպիս մաչորիս էպեկտուրատ էներգու էպեկտուրիտ կատ նացելի դա ուբրոտ էրդի դանախարիտ մոմոլսի միղոն ուպշետարապիտ երբի էներգիը։ Թավարի իկո սուլ պիրվելա չէ ուզինետ սամիցալի։ Արդուս է խաղոստում, սոսկեպտիկուրատ Ну сами цели, что видишь, нет, чему видишь, нет, да он монтажит, ту курит. Лам годка, ему шаво, арабери ему видят, дремде, я и, махла говорю, что видят, дремде, из дака не были, да видят, худ цели, да видят, газ, да она типс, да вы сакуми сашулебс. А мы еще не так, да видишь, что только базари смогли вообще стал лайк, кому пенебзот, что да видят, кахем фанат, когда утирт, вот это. Чему алибдит, гарпол типис, сана типзор, он любит, сана типзор, он любит, типис, арсевоза, зам,
სიმძლავრის, მაგრამ ჩვენ რაღაც გარკვეული ტიპის გუნდები ვთქვათ, დახურული შენობები გვაქვს, სივრცეები გვაქვს, დიდი სივრცეები გვაქვს და ეს დიდი სივრცე ასათვისებელია. ჩამოყალიბდით სანათებზე, შევარჩიეთ, ეტაპობრივად გადავედით სულთლიანად. Мне შემიძლია ითხრათ, მზის ენერგიაში ამ ეტაპზე გვაქვს დახარჯული სადღაც 250,000 ლარი. Это хлоп дрова дочirdeba имас, რომ პირველად ის საწესი კაპიტალიდან მოგებაზე გადავიდეს უკვე კომპანიან, როცა 1-დან ახარჯით, შემდეგ გადასახადის შემცირების კუთხით უკვე ფაქტობრივად მოგებას დავარქვევ ანაწეს აღარ. ანუ 250,000 დაზოგა, თქვათ, ჩვენ ენერგიის. გეტყვით ახლა, მე შეგავათი, მაგრამ მომცა 300,000 ლარი კომპანიის შეგავათი იყო ელექტროენერგიის ხარჯი 300,000 ლარი წლის განმავლობაში. ეს წელიწადში ფაქტობრივად სრულად არის დაფარული. აქ მეორე თემაც არის ეკონომიკურად, რაც უფრო დიდი გაქვს მოხმარება და უფრო სტრაფად შეცვლიან განათებას, უფრო მეტ ეფექტურიანობას მიიღებ ბოლოში, წლის ბოლოს. ახლა ერთი სანათის შეცვლა და ორი სანათის შეცვლა მაგას არაფერს არ უშვება, მაგრამ მთლიანობაში მთელი წარმოების გადაყვანა ახალ ტიპის სანათებზე უკვე ენერგოფაქტორია. პრინციპში არამდეს გამოსტილება სხვასაც შეუძლია გაიზიაროს უკვე აქვს ამ კომპანიას სანათი. ხო, იმიტომ არის საინტერესო ამ შემთხვევაში. თქვენ შევაკითხეთ ბატონ ლევანს, თუ რას ურჩევდნენ სხვა კომპანიებს აი ამ პროცესში და მე ვიტყოდი ჩემი როგორც ადამიანური რესურსის მიმართულებიდან, როგორ ხედავ ამას, რომ არ არსებობს ტექნოლოგიური გადაიარაღება, თუ ამ ტექნოლოგიურ ამ დანადგარებს მომსახურე პერსონალი არ ყავს თვითონვე გაძლიერებული რა და კვალიფიკაცია ამაღლებული. ეს ერთმანეთისგან არის განუყოფელი ნაწილი რა და ბატონ ლევანს არ მომცეთ ბატონ ლევან ტყუილის უფლება და დამეთანხმება რომ მას ყავს დღეს გადამზადებული, სერტიფიცირებული უმაღლესი დონის ენერგეტიკოსთა და ელექტრიკოსთა ჯგუფი, რომელიც აი კონკრეტულად ამ ახალ დანადგარებს ემსახურება. ყველა ვინც კი ჩვენთან მუშაობს, ყველას ოფიციალურად გავლილი აქვს. ძველები ვინც პროფესიულად მოვიდნენ ენერგეტიკოსები არიან და ელექტრიკოსები იყვნენ, ისინიც კი გადამზადდნენ, იმათაც ახლიდან გაიარეს ეს შესწავლის კურსი და ყველა არის გადამზადებული სერტიფიცირებული. ტექნოლოგიური პრინციპში ითხოვს ადამიანის განათლებასაც განათლებას. სწორედ ამიტომ დიდი სიამოვნებით გავისნობდი უკვე მას შემდეგ, რაც თქვენ საგანმანათლებლოში მიმართულება იქნება უკვე კვალიფიკაცია მიღებული და აღიარებული ნაწილი. მოვისმენდი იმ შედეგებს, როგორ გაიარეთ ეს ეტაპი. მადლობა სტუმრობისათვის, ძალიან დიდი. წარმატებას გისურვებთ ყველა მიმართულებით. ირაკლი შატაკიშვილი არემჯის ადამიანური რესურსების განვითარების დეპარტამენტის უფროსი და ლევან ასანიძე არემჯის მთავარი ენერგეტიკოსი უსტუმრობდა საქმიან თვალში.